ყვედი მე სამ ყავას შენი ფინჯნიდან მაშინებს ყველა ქეთ მაღალი გადმოსახედი დაკაფულ ჭურჭელს ნიჟარასთან ვაწყობ მიჯრით დავტოვებ დამჩემდა გულგრილობა რაც შენ წახვედი მე დავდივარ შენი მანქანით და შენებურად ვასიგნალებ თავგამეტებით ამეკვია და უძილობა ხელის კანკალი და უსაშველოდ შევიძულე სენტიმენტები რაც შენ წახვედი მე ვიძინებ სწორედ იმ მხარეს შენ რომ გეძინა ჩვენ საწოლში და იმანძილებს ჩვენ რომ გვაშორებს დიდი ხნის წინ როგორ მითხარი ვამოკლებ ფიქრით და ტკივილებს ჩვენსაც ვაწინებ რაც შენ წახვედი მათ უხვებენ ჩუმი შიშები მაგ სახლში ვიღაც დააბიჭებს და მემალება ზოგჯერ მგონია არ ვაჭარებ ისე ვიშლები რომ გვერდს კი ვხვდები და ვიღალები ქეთ თვალებად რაც შენ წახვედი ამინდების ცვალებადობა პირობითია და ჩვენ სახლში ქვიან ქარები ჩემი თვალები დაიწყებენ ცრემლად დადნობას მალე და ცრემლებს მერე არსად შეიფარებენ რაც შენ წახვედი ჯიბით დამაქვს შენი დანა და ჩემთან მემცხლები დაბრუნებას აგვიანებენ მიჭირს მჯეროდეს რომ რატომღაც მუდამ ავადვარ და არ მიხდება შენი შავი რეიბანები რაც შენ წახვედი მე ვარ ორია სე მგონია და თან ჯამი ვარ ამ ქვეყნიოს სიმარტივეთა იქით საითაც მარტოობა და სიშორე არ შემიძლია მაპატია ვერ მივიხედავ და გელოდები სასაკლაო სუნით გაჟღენთილს შენი სიცოცხლის და სიკვდილის ჩუმი მხლებელი წაუკითხავად მაგიდაზე დაგრჩა გაზეთი და ახლა ისიც გელოდება ხელუხლებელი მე ისიც ვიცი გესიზმრება ჩვენი ოთახი რომელსაც მთვარე მოკრძალებულ შუქით ანათებს ზივარ და ვფიქრობ ჩემს ნაკვალებს როდის მონახავ თმიდან მდის წყალი და მაცვია შენი ხალათი და შენ წახვედი შეიცვალა მთელი სამყარო და ჩემს ბილიკებს აეკი და ყველა თავხედი მე კი უბრალოდ გამოვტყდები და გახარებ რომ უფრო მეტად შემიყვარდი შენ რაც წახვედი ხედავ ზეციდან ანგელოზები ცვივიან ფრთხილად სიკვდილებს ახლოს ფუტფუთის ჩვევიათ მე და შენ გადავრჩებით მიწა ისეთი ცივია ვერ მიგაბარებ შენი სიცოცხლე ჩემია არა ცხედრებთან ნუშეჩერდები მდუმარედ ფრთხილად სიკვდილმა არ მიგიტყუოს უჩუმრად მოვალ სიზმრებში